აი ახლა დავიწყეთ დამუშავება ამ მონაკვეთის, თუ აქ ორი ზოლი უნდა ჩავატაროთ, რა ვიცი, მწვანილი უნდა დავთითო და რაღაცეებიო რა, მოკლედ რა, კიტრი და ეგეთი რაღაცეები პამიდორი. ხო და მერე გადმოვალთ აი აქეთა ზოლიც მინდაო რა, ეს ზოლი ორი ზოლი და ეგ არის, რა ვიცი, გამოიყენებთ რაღაცაში რა. თუ რაღაცეებს დათითავთ კიტრი, პამიდორი, მწვანილი და ნუ ესეთი რაღაცეები რა. მოკლედ დავიწყებთ ნიადაგის დამუშავებას რა. იქით როგორც გითხარით, აგერ აი აქ წუიებს გრეჭავს, ახლა განახებთ წუიები როგორ იგრიჭება. მოკლედ აი ჩვენ და სწორი ამას როგორ არა, მაგრამ აი ესე ლამაზად იგრიჭება. შესევეთ იყურე. აი ნუ ზოგი არ იყო ისეთ მუქი, მაგრამ ნელ-ნელა ნუ რამოდენიმე მაქსიმუმ ორ წელიწადში ყველა ერთმანეთს დაემსგავსება რა. გაკლტის დროს რა თქმა უნდა რა, თან გავკლტავთ და ნუ აი აქ ჩამხმართ. ეხლა ეს ჩამოყენებთ მიწას რა და კრით რა. აი და მანქანა მოდივა ეხლა და გავიტანთ.